დიდი დღეს საქართველოსთვის. გმირები ევროპის ჩემპიონატიდან დაბრუნდნენ საზეიმო დახვედრა და სახალხო ზეიმი თავისუფლების მოედანზე. თუმცა ეს ყველაფერი ცოტა ხანში, მაამდე კი ქართველი ფეხბურთელები ქართველი კალათბურთელების საგულშემატკივრად შეიკრიბნენ. მაგა აბულაძეა პირდაპირ ეთერში. ჩვენ დაუბრუნდებით უფრო ძლიერად ეს სიტყვები ალბათ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ხშირად მოვისმინეთ, თუმცა ჯერ სამშობლოში დაბრუნებულების მთავარი სათქმელი მაინც ზუსტად ეს არის, რომ ისინი დაბრუნდებიან სპორტული დიდ სპორტულ არენებზე, რადგან სათქმელიც და მათ შორის დასამტკიცებელიც კიდევ ბევრი აქვთ. მომავლის გუნდი სამშობლოშია და ისინი ახალი სპორტული მწვერვალების დასაპყრობად ემზადებიან. ძალიან ემოციურია, რა თქმა უნდა, იმ ფეხბურთელებთან გასაუბრება, რომლებიც ამ ისტორიის მთავარი გმირები არიან, რომლებმაც შეძლეს და არამხოლოდ საკუთარი ფეხბურთით დაამტკიცეს ის, რომ დამსახურებულად მოხვდნენ ევროპის ჩემპიონატზე, არამედ საქართველოს სახელი გაიტანეს კიდევ ერთხელ საკმაოდ ამაყად საქართველოს ფარგლებს გარეთ. და ასევე ემოციურია იმ ფეხბურთელებთან საუბარიც, რომლებსაც დიდი ხანია არა გულშემატკივრობ, როგორც ხომაგი ეროვნული ნაკრების თამაშებზე დადიხარ, შესაბამისად მათგან მოსმენა რა გრძნობა არის პირველად ევროპის ჩემპიონატზე მოხვედრა, შემდეგ ჯგუფიდან გასვლა და ამის შემდეგ უკვე მერვედფინალში ყოფნა, რა თქმა უნდა ყველაზე საინტერესო იყო. ფეხბურთელები გვიყვებიან, რომ ამ ემოციებიდან ჯერ ვერ გამოდიან, მათთვის ღრმა ბავშვობაში ჩაფიქრებული ოცნებების ასრულებას გავს ის ყველაფერი, რაც ახლა მათ თავს ხდება. მოვისმინეთ მათგან, რომ ხშირად უფიქრიათ, თუ როგორი იქნებოდა მათი დებიუტი ამ მსგავს საფეხბურთო ტურნირებზე და როგორც ამბობენ, იმედები არამხოლოდ საკუთარ თავს, არამედ სრულიად გულშემატკივარს გაუმართლეს. და გულშემატკივარი არის ის, ვისაც ყველაზე დიდ მადლობას უხდის ეროვნული ნაკრების ფეხბურთელები, ქართველ ქომაგს, როგორც ისინი ამბობენ, არავინ სხვა არ გავს. და როგორც დღეს გიორგი გველესიანი მაგ გითხრა, სტადიონიდან ხანდახან ყრუდი ისმის ხოლმე შეძახილებიო, მაგრამ განსაკუთრებით ხმამაღლად ისმის ქართული შეძახილებიო. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ კომენტარები, რომლებიც ფეხბურთელებმა ჩვენთან ინტერვიუში გააკეთეს. ძალიან ემოციურად, ცოტა დაღლილი ვიყავი, შემეცადე დამეშენა, მაგრამ ნუ ბავშვებთან რო არ გამოვიდე, ასე ვიტომ მეც ვიყავი ბავშვი და ეს ემოციები უნდა გაუზიარო მათ. ასეთყვი ქართველ ჩვენ უფრო ძლიერები დავბრუნდები. ერთი წლის წინ ალბათ წარმოუდგენელი იყო, რომ ესე ვინმე დაგხვედროდა კორპუსში და შენი ნახვა ნდომებოდა რა და ეხა უკვე შეიცვალა და სიტუაცია რა ძალიან სასხარულია. ძალიან ამაღელვებელია და ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ჩვენს ნაკრები იმიტომ ჩამოვედით, რომ ხალხს იმ გულშემატკივარს მადლობა გადაუხადოთ და პატივი უცეთ, ვინც საქართველოში დარჩა და გულშემატკივრობდა. და ორივე მხრისთვის ფეხბურთელებს შემატკივრებისთვის ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ჟესტი იქნება, რომ ერთმანეთს შეხვდებით დღეს თავისუფლების მოედანზე. ძალიან დიდი მხარდაჭერა იგრძნობოდა როგორც გერმანიაში, ისე საქართველოდან მათი მხრიდან და ძალიან დიდი მადლობა იამაყონ ამ ნაკრებით, იმიტომ რომ ახლაც ამაყონ ნაკრებია და გქონდეთ ჩვენი იმედი. ესეთი შედეგი ისტორია საერთოდ და ისტორია დავწერეთ. ძალიან ბედნიერები ვიყავით, მაგრამ ცოტა, რა თქმა უნდა, იმედგაცრუებლები ბოლო მარცხით, იმიტომ რომ ჩვენ ოლთის მაქსიმალურს ვცდილობთ რომ გავაკეთოთ. რაც შეეხება აქ რო ჩამოვედით, ცოტა დაღლები ვიყავით, მაგრამ როგორც შეხვდა ხალხი იქ აეროპორტში გამოსასვლელთან, ძალიანეთ ქალაქში ხალხი გარეთ იყო, ეს გვიკრავდა და ანუ ესეთი ბედნიერი ხალხი დიდი ხანია მე არ მინახავს. ერთვის ეს იყო დაუვიწყარი ემოციები, სრულიად შოკშია მთელი ქვეყანა, იმიტომ რომ ალბათ ჩვენ შეუძლებელი შევძელით. ვილიც არის შესანიშნავი ადამიანის, მასზე არანაირი ზეგავლენა არ აქვს, არანაირ სხვა ძალებს. ვილი მომცამე შანსი მატჩის წინა თეორიაზე თქვა, რომ აი ჩემი ისტორია მოკლე მეტრაჟიანად მოყვა და თქვა, რომ მე ვიცი, რომ გიორგი ამ შანსს გამოიყენებს. შესაბამისად მეც ეს აღარ მაქვს დასაკარგი შანსები, აღარ მაქვს დასაკარგი დრო და მაქსიმალურად მინდა რომ ჩემი ყველა შანსი რაც ჩემ კარიერაში დარჩა და არსებობს მაქსიმალურად გამოვიყენო. უფრო გემრიელად გამოგვდის ქომაგობაც რა, ესე შევაქებდი ჩვენებს და ხა საქართველოში რაც დაგხვდა რა ჩამოვედით და გაივსო აეროპორტი და არ ვიცი ხალხი ესეთი ბედნიერი, ესეთი გაერთიანებული, ესეთ აღმაფრენაში ყოფი, მე არ მახსენდება.
საფეხბურთო სასწაულების შემდეგ ფეხბურთელები ახლა ერთად კალათბურთელებს უგულშემატკივრებენ, რომლებიც ოლიმპიადის საგზურისთვის იბრძვიან. ამის შემდეგ კი ამ დიდ საზეიმო დღეს ყველანი ერთად აღნიშნათ ვიკრიბებით თავისუფლების მოედანზე. Მადლობა მაკა, მაკა აბულაძე საუბროდა პირდაპირ ეთერში.